საქართველოს პრეზიდენტი რაჭას ესტუმრა უნის რაიონის ორ სოფელს, ღებსა და ღარს მიხელ სააკაშვილი მეუღლესთან და უმცროს შვილთან ნიკოლოსთან ერთად ეწვია. ქვეყნის პირველი პირი ადგილობრივი მოსახლეობა შეხვდა და მათ რეგიონში მიმდინარე და დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ საუბრა. მისი თქმით, წყლისა და ბუნებრივი გაზის პრობლემა მოგვარდება, რომელიც ათეულობის წლების განმავლობაში აწუხებდა რაჭველის მოგვარებული იქნება მიხელ სააკაშვილი საქართველოს საკურორტო ზონების აღორძინებასაც შეეხო და ტურიზმის განვითარებაზეც ისაუბრა. რაჭაში სტუმრობისას ქვეყნის პრეზიდენტმა ოპონენტებზეც ისაუბრა და ოპოზიცია გააკრიტიკა. Октомбер, ეს უბრალოდ ის კი არის, რომ თავი მოვიწოროთ. პირველ რიგში იმისთვის, რომ თავი დაიცვათ. თითოეულმა ჩვენმა ოჯახმა თავი დაიცვას.